ხუთი მიზეზი, რატომ უნდა დაისვენო ბეშუმში. პირველი, აქ არის უნიკალური და გამოჯანსაღებელი კლიმატი. ბეშუმი მდებარეობს ზღვის დონიდან 2000 მეტრზე და გამოირჩევა სუფთა ტენიანი ჰაერით, რომელიც განსაკუთრებით სასარგებლოა რესპირატორული სისტემის მქონე ადამიანებისთვის. ზაფხულში აქ ტემპერატურა სასიამოვნოდ გრილია, რაც იდეალურია თბილისსა და ბათუმის სიცხისგან თავშესაფრად. მეორე, აქ დაგხვდება დაუვიწყარი ბუნება და პეიზაჟები. ბეშუმი გარშემორტყმულია წიწნოვანი ტყეებით, ალპური მინდვრებითა და ულამაზესი მთებით. აქ შეგიძლია ისიამოვნო სიწყნარით, გაისეირნო მთებში ან გაატარო დღე ხის კოტეჯში, ყავის სმით და ბუნების ხმების მოსმენით. მესამე, თუ გაგიმართლა, შენ მოხვდები ბეშუმის ფესტივალზე შუამთობაზე. ზაფხულში ბეშუმი მასპინძლობს ფესტივალს შუამთობა, რომელიც აერთიანებს ხალხურ სიმღერას, ცეკვას, ადგილობრივ სამზარეულოს, ცხენოსნობას და ტრადიციულ შეჯიბრებს. მეოთხე, აქ დაგხვდება სიმშვიდე და ეკოტურიზმი. ბეშუმი არ არის გადატვირთული ტურისტული ცენტრი. აქ შეგიძლია გაექცე ქალაქის ხმაურს, დაისვენო ბუნებრივ სიმშვიდეში და დატკბე ნამდვილ ეკოტურიზმით, სუფთა ჰაერით, ბიოპროდუქტებით და ნატურალური ცხოვრების სტილით. მეხუთე, ხელმისაწვდომი ფასები. ბეშუმში დასვენება შედარებით ხელმისაწვდომია ფინანსურად და მოგცემს ნამდვილ ქართულ მთიან გამოცდილებას, რომელიც ჯერ კიდე არ არის კომერციალიზებული. აქ შეხვდები გულწრფელ სტუმართმოყვარე ადამიანებს და ბუნების სილამაზეს, რომელიც ჯერ კიდე ხელშეუხებელია.